ახაბენდო კიდის ფონსა და ეკონომიკის სამინისტროს შორის საინვესტიციო ვალდებულებების შესრულებასთან დაკავშირებით სასამართლო დავა დასრულებულია. თბილისის საქალაქო სასამართლოს გადაწყვეტილებით გიორგი კვირიკაშვილის უწყებას დაევალა აღიაროს ახაბენდო კიდის მიერ შექმნილი ცოდნის ფონდის მხრიდან საინვესტიციო ვალდებულებების პირნათლად შესრულება და სრულად აანაზღა უროს ამ დროის განმავლობაში უნივერსიტეტისთვის მიყენებული ზარალი. აღიარებს თუ არა ეკონომიკის სამინისტრო პირველი ინსტანციის სასამართლოს განაჩენს, ჯერჯერობით უცნობია უწყებაში ბიზნეს კონდაქტს უთხრეს, რომ განცხადებას მას შემდეგ გააკეთებენ, როცა საქალაქო სასამართლოს გადაწყვეტილების შესახებ უქმი ოფიციალურად ჩავარდებათ.